მე მძღოლი ვარ, ამიტომ ეს ჩემი ცხოვრების შემადგენელი ნაწილია საგზაო მოძრაობის კულტურა და ერთ-ერთი ყველაზე არასასიამოვნო და სტრესული ნაწილია ჩემი ცხოვრების. იმიტომ რომ ჩდები თუ არა საჭესთან და იწყებ მართვას, გადიხარ ქუჩაში, ძალიან დიდ სტრესთან არის ეს ყველაფერი დაკავშირებული. ძალიან უკმაყოფილო ვარ გარემოთი და საკუთარი თავით. როდესაც ადამიანი საჭესთან ჩდება, ის თავის ნამდვილ არს გამოხატავს. შენ შეიძლება ერთზე საუბრობდე და ერთს მოუწოდებდე, მაგრამ საჭესთან საშინლად გამოიყურებოდე, რაც ძირითადად ხდება. თუ ბულინგზეა საუბარი, ქალების ბულინგზე, უნდა ნახოთ საჭესთან ნამდვილი ბულინგი, ერთ-ერთი მხარე ბულინგის არის, როდესაც ჩვენ საჭესთან როგორ გაგინებენ კაცები. აღმართზე, როდესაც მიდიხარ და დაღმართზე მანქანა მოდის, შეიძლება არ დაგითმოს, იმიტომ რომ ქალი ხარ. რამდენჯერ გამიჩერებია, გადმოსულ ვარ და მიდგამს, ყველაფერს თავი დაანებულ. ეს მე მეკუთვნის აღმართზე, მე ვარ შენ ჩამოდიხარ, უნდა დავითმო. რამოდენიმე დღის წინ ავდიოდი ოქროყანაში, დავინახე როგორც ჩემს წინ მანქანიდან ქალმა გადააგდო, აი პირდაპირ ხელსახოცების მთელი შეკრა. გაუსწარი, ესეც დარღვევით გავაკეთე და დაუსიგნალე, ანუ დავაჭირე საყვირს, ვაჩვენე რომ რას აკეთებ, შემდეგ დაველოდე ოქროყანის ასასვლელში, ჩავრთე ტელეფონი და გადავიღე. არც ვიცი რისთვის გადავიღე, იმიტომ რომ სოციალურ ქსელში არა ვარ, მაგრამ ნუ ვიფიქრე ვინმეს ვთხოვ რომ ატვირთონ აი ესეთი უმსგავსობა. გამცდა ეს მანქანა, გააჩერა და ძღოლიც ქალ ბატონი იყო, ქალი და მკითხა რა მეთქე, აი ეს რაც არის და ბოდიში მოიხადეს, ახლა დავბრუნდებითო და ავკრებთ, გადაგვივარდაო. შეიძლება არც მეკადრება ესეთი ვთქვათ რეაქცია, მაგრამ სხვანაირად როგორ უნდა გავაკეთო. მეორე მხრივ არ გინდა კონფლიქტში შესვლა. ეს რაღაცნაირად თითქოს არც ვიცი როგორ უნდა გაკეთდეს ეს. ეს არის შინაგანი კულტურის საკითხი. ეს არის გააზრება იმის, რა საზოგადოებაში გვინდა რომ ვიცხოვროთ. გვინდა რომ 8 წლის ბიჭს, 8 წლის ბიჭი იყო, ხო, დათუნა ფეხის გარეშე რო დარჩა? გვინდა რომ ჩვენი შვილები იყვნენ დაუცველები? კი ბატონო, მაშინ ესე, ჯერ ნაგავი დავყაროთ, ღვედი არ შევიკრათ, ვისაუბრო და ასე შემდეგ. მაქსიმალურად უნდა მოხდეს წესების მოდერნიზაცია და მე ამ წესების გათვალისწინება. პასუხისგებელია როგორც სახელმწიფო, ასევე ინდივიდი, ადამიანი. გვინდა რომ უფრო მოწესრიგებული. აი მე მგონი ეს არის მიზეშედეგობრიობის საკითხია, მიზეშედეგობრიობის კავშირი. ესე იგი ჩვენი საქციელი განსაზღვრავს საზოგადოებას. და არ არის ყოველთვის საჭირო რომ დაგსაჯონ, გამოგიწერონ რაღაცა. შენი თავიდან უნდა დაიწყო ყოველთვის. დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დრო. მე ადრეც მithkwams ეს და ეხლაც ვფიქრობ. მე ვფიქრობ რომ დღეს შეიძლება ჩვენ, აი დღეს რეალურად ისეთი სახელმწიფო მივიღოთ, რომელსაც ჩვენ გვიოცნებია და გვიფიქრია. არა გუშინ, არა ხვალ, აი დღეს თითქოს იწყება. და თუნდაც ეს კამპანია ახლა რაშიც მე ვიღებ მონაწილეობას, მე მგონი რომ ეს ამის ნაწილია, როდესაც საზოგადოებაში შიგნიდან იწყება ფიქრი იმაზე, რომ რა შევცვალო. აი ეს კომპანია ფიქრობს, აი კარგი, მე მოვემსახურები მანქანას, მაგრამ მარტო მანქანის მომსახურება ხო არ არის. ეს არის ერთი პატარა ნაწილი, სეგმენტი, აი პატარა და ეს დიდი რაღაცისგან შედგება სინამდვილეში. და მართალია, ჩვენ არა მარტო მანქანის სერვისით უნდა ვიყოთ დაკავებულები, ალბათ ალბათ ადამიანის მენტალური სერვისითაც. ჩვენ ვთავაზობთ მას, ამასაც, იმასაც, იმასაც, ახალს ნიშნებს, ახალ ურთიერთობის ველს, ახალ სივრცეს. და მოდით ყველამ ერთად გავაკეთოთ ეს. დავფიქრდეთ. დღევანდელი შენი საქციელი ხომ არ არის ხვალინდელი არასრულყოფილი საზოგადოების წინაპირობა.